ზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიხევით. Ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ზაზა ჩიტანაოსთან ერთად. ვუსმენთ ერთმანეთს. Მოგესალმებით, ეთერში გადაცემა ვუსმენთ ერთმანეთს. Დღეს განსხვავებულ ფორმატშია ჩვენი გადაცემა, თვის შემაჯამებელია დღევანდელი გადაცემა. Განსხვავებულია ჩვენმა ერთგულმა მსმენელმა უკვე იცის რომ უსმენთ ერთმანეთს ყოველთვის ბოლოს განსხვავებული ფორმატით გადის დღეს ჩვენ მთელი დღის თვის მანძილზე გადაცემაში უკვე დასმულ დაგროვებულ თქვენ შეკითხვებზე პასუხის გაცემის დღე გვაქვს მედიატორები ვარ და ვცდილობთ ყველა კონკრეტულ საკითხზე მივიღოთ კონკრეტული პასუხები ამიტომ თითოეული მსმენელის პრობლემა შესაბამის უწყებას გავაცანი და დახმარება გთხოვეთ ბევრ შეკითხვას უკვე გაეცა პასუხი ბევრი ახლაც დამუშავების პროცესშია დღეს შესაძლებლობა გვაქვს რომ ყოველ თქვენგან უპასუხოს სახელმწიფო თუ კომერციული უწყებების წარმომადგენლებმა იმ მსმენელებისთვის რომლებმაც უკვე მიიღეთ რადიო იმედის მოკლე ტექსტური შეტყობინებები გვაქვს პასუხები თქვენ შეკითხვებზე აქვე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ ჩვენ მაქსიმალურად ვეცდებით არც ერთი თქვენი კითხვა პასუხგაუცემელი არ დარჩეს თუმცა არის საკითხები რომელშიც გასარკვევადაც მეტი დრო საჭირო გვინდა რომ რადიო იმედის სახელით მადლობა გადავუხადოთ იმ სამინისტროებისა თუ სააგენტოების პრესსამსახურებს რომლებმაც ჩვენთან ერთად იმუშავეს რომ კონკრეტულ შეკითხვებს ადრესატებს დები ხოლოდად და მათგან პასუხი მიგვეყო. ახლა კი გადავიდეთ უშუალო საქმეზე. ჩვენ გვაქვს იმის შესაძლებლობა, რომ გავესაუბროთ პირველ ადამიანს, ჩვენი გადაცემის პირველ რესპონდენტს, რომელიც ასე ვთქვათ, პირდაპირ ეთერში გასცემს პასუხებს არაერთი ადამიანის სოციალურ კითხვებს. პირველი ჩვენი მსმენელების შეკითხვებს პასუხს გასცემს სოციალური მომსახურების სააგენტოს წარმომადგენელი ტატა გამყრელიძე, რომელიც ახლა უკვე პირდაპირ ხაზია. ტატა, მოგესალმებით. მოგესალმებით, გამარჯობათ. და მადლობას გიხდით თანამშრომლობისთვის. გადავიდეთ პირდაპირ საქმეზე. პირველი, ვისაც უნდა გავცეთ ალბათ პასუხი, არის ჩვენი მსმენელი აბაშიდან, 80 წლის ქალბატონი, ეთერ ხურცილავა, პენსიონერი, მას როგორც ირკვევა, რამდენიმე წელია მოუხსნეს სოციალური დახმარება, ამბობს, რომ ამის არის მარტო ხელა და არავინ არ ეხმარება. გასაგებია. ქალბატონ ეთერ ხურცილავასთან დაკავშირებით ასეთი სიტუაცია გვაქვს. ქალბატონ ეთერი 2013 წლამდე იყო საარსებო შემწეობის მიმღები. იმის შემდეგ ამ 2013 წლის შემდეგ რამდენჯერმე გადამოწმდა, ანუ შეიქსო რამდენიმე დეკლარაცია მის სოციალურ-ეკონომიკურ მდგომარეობასთან დაკავშირებით და სამწუხაროდ ყოველთვის მიდიოდა ისეთი მაღალი ქულა, რომელიც არ ითვალისწინებდა საარსებო შემწეობას. რამდენიმე დეკლარაცია ბაზაში, მაგრამ ყველა დეკლარაციის მიხედვით, როგორც გითხარით, მას სამწუხაროდ აქვს მაღალი ქულა. რაიმე კონკრეტული მიზეზის თქმა, ჩვენ ხშირად გვეკითხებიან ხოლმე, რომ რა გახდა მიზეზი იმისა, რომ ქალბატონს თვითონ ბენეფიციარს აქვს მაღალი ქულა. რაიმე კონკრეტული მიზეზის დასახელება სამწუხაროდ ძალიან რთული არ ქვია, ანუ შეუძლებელია, იმიტომ ვიცით, რომ იმ დეკლარაციაში ძალიან ბევრი მონაცემი შედის ოჯახთან დაკავშირებით. ქალბატონს რაიმე ჯანმრთელობის მხრივ რაიმე პრობლემა სიცოცხლისათვის საშიში დაავადება, ან რამე ასეთი არ უფიქსირდება, ანუ იცოდება, რომ ის არის პენსიონერია, მართალია, მაგრამ ჯანმრთელია, პენსიას იღებს ბუნებრივია და რაღაცა გარკვეული პატარა შინამეურნეობასაც ეწევა, ასე ვთქვათ, ანუ აქვს მიწის ნაკვეთი და რაღაცა შინაური ცხოველი ფრინველი ყავს და აქ აქცენტს აკეთებს იმაზე, რომ მარტო ხელა. როგორ უკაშავეთ? აქ აქცენტს აკეთებს იმაზე, რომ მარტო ხელა. ძალიან სამწუხაროა, რომ მარტო ხელა მის პრობლემა და გასაგებია, რომ 80 წლამდე იქნება ეს ქალბატონი, ხო, მისმის რო ეხლა ადვილი არ არის მისთვის ესე მარტო, ასე ვთქვათ, სოფლში ცხოვრება, მაგრამ რაღაცა გარკვეულ შინამეურნეობას ეწევა მაინც, მიუხედავად იმისა, რომ ეწყობა მაინც მეტი ჯანმრთელობა და კარგად ამყოფოს, ჯანმრთელობა აძლევს ვთქვათ იმის საშუალებას, რომ რაღაცა პატარა შინამეურნეობა ისე რომ ვთქვათ, აი მას ასე ვთქვათ თავის ამოსაკვებად და ასე შემდეგ იყოს რაღაცა პატარა შინამეურნეობასაც ეწევა და ნუ რა ვიცი, თუ თვითონ დეკლარაციის მიხედვით რაც არის მისი ოჯახის შესახებ მონაცემები, იმ მონაცემების მიხედვით როგორც გითხარით, სამწუხაროდ ისეთი ფულა გამოვიდა, რომელიც საარსებო შემწეობის მიღებას აითვალისწინებს, მაგრამ თუ თქვათ რაიმე ცვლილება ან რომელიმე მონაცემს აღარ ეთანხმება რაც არის დეკლარაციაში მითითებული, მას შეუძლია რომ მოგმართოს ხელახლა და მოხდეს მისი ხელახალი გადამოწმება, თუმცა როგორც გითხარით, ძალიან ბევრჯერ არის ის შემოწმებული 2013 წლის შემდეგ. გასაგებია. დიდი მადლობა, ეს იყო პასუხი, რომელიც ქალბატონ ეთელ ხურცილავას მივაწოდეთ აბაშიდან. ახლა კი მორიგი მსმენელის კითხვას გავცეთ პასუხი. 77 წლის გიორგი ზერყურაშვილი, იგი თბილისში ცხოვრობს, ითხოვს დახმარებას, მხოლოდ თვალის ცოტებისთვის თვეში შეირდება 200 ლარი, როგორც იგი ამბობს, სოციალური დახმარება არ აქვს და არც მის მეუღლეს არ გააჩნია სოციალური დახმარება. ქალბატონ თინათინს.
ისეთ რა გიორგი ძერყორაშვილისა და მის მეუღლის შესახებ ჩვენ მოვიძიეთ ინფორმაცია სამწუხაროდ სოციალური მომსახურების აგენტოსთვის მათ არასოდეს არ მოუმართეს ანუ ჩვენს ბაზაში საერთოდ არ ფიქსირდება მათი მომართვის კიდევ თქვენ იცით რომ თითქმის მილიონ ნახევარზე მეტ ადამიანს აქვს მომართული შეიძლება მაღალი ქულა ქონდეს მაგრამ ყოველ შემთხვევაში ერთხელ მაინც შესაძლოა რომ ქონდეს მომართული სააგენტოსთვის და აი ამ ბატონ გიორგის ოჯახი სამწუხაროდ საერთოდ არ არის ჩვენთან ბაზაში დაფიქსირებული ანუ როგორც ჩვენ არასოდეს არ მოუმართავს მას შეიძლება ანუ შეიძლება მას შეუძლია იმის მიხედვით ცხოვრობს თავისი რაიონის სოციალური მომსახურების სააგენტოში შეიტანოს თხოვნა გადამოწყების შესახებ და გადამოწყება მე მეbrief-ზე წინასწარ ვერ გეტყვით ის თანამდებობით მიიღებს თორე საარჩევნო შემოწმებას მაგრამ ყოველ შემთხვევაში მას აქვს უფლება და შეუძლია რომ სადოს და მიმართოს სოციალური მომსახურების სააგენტოს თავის რაიონში გასაგებია, ანუ ბატონ გიორგის უნდა შევახსენოთ, რომ მან უნდა მიმართოს თავისი რაიონის მიხედვით სოციალურ სამსახურს და განცხადებას ადგილობრივ რაიონულ განყოფილებას. გასაგებია. მორიგზე გადავიდეთ. ბატონი ანდრო ხვედელიძე, მსმენელია ჭიათურიდან, ჭიათურის რაიონის სოფელ რგანიდან. 97 წლის ბრძანდება იგი, როგორც ირკვევა, ვერ იღებს სოციალურ დახმარებას, არის მარტოხელა, რამდენჯერმე მიმართა შესაბამის უწყებას, როგორც იგი ამბობს, მათ შორის წერილობითაც, გითხრა რომ დაპირდნენ დახმარებას, მაგრამ როგორც ამბობს, მდგომარეობა ჯერჯერობით არ შესულა რა ინფორმაციას პლუს მის შესახებ. ბატონი აბაშიში მცხოვრები ქალბატონის შემთხვევაში, ბატონი ანდროს რამდენჯერმე არის გადამოწმებული, ანუ ადრე წლების წინ იყო ის საარსებო შემთხვევების მიმღები, შემდეგ გასულწოს მოხდა მისი გადამოწმება, ანუ 4 წელია თქვენ იცით ალბათ არაერთხელ გითხოთ პენელისთვისაც რომ ბაზაში არსებული ოჯახები 4 წელიწადში ერთხელ გადაიხედება ხოლმე, ამ ასევე მოხდა ამ ბატონი ანდროს გადამოწმებაც. სამწუხაროდ მის შემთხვევაშიც ასეთი სიტუაცია გვაქვს, რომ ის ქულა რაც მან მიიღო საარსებო შემწეობის თანხას არ ითვალისწინებს. რამდენჯერმე მოხდა შემდეგ მისი ხელახალი გადამოწმება, ანუ მან მოითხოვა გარკვეული კორექტირება და კორექტირებაც მოხდა მისი დეკლარაციის, მაგრამ სამწუხაროდ კიდე აიწია ქულები, მაგრამ იმდენად მაინც არ მოხდა მისი ქულის დაწევა, რომ საარსებო შემწეობის მიმღები იყოს და ნუ პენსიას იღებს როგორც ითხარით, ასევე ყავს სამი შვილი, რომელიც მართალიომასთან არ ცხოვრობს, თუმცა პოტენციურად ითვლება, რომ კოლექციოთ ეს შვილების ასეთოთ არიან მისი დამხმარეები და რაღაცა გარკვეული მიწის ნაკვეთობს და ასე შემდეგ. მე მისმის რომ ხა სადღაც სოფელში ოცე ცხოვრობს ადამიანი მარტო, დასაგები რომ მას ისაჭიროება გარკვეულწილად რაღაც ტიპის დახმარება, მაგრამ სამწუხაროდ ის მონაცემები რაც მან დააფიქსირა დეკლარაციაში და მას ხელით აქვს ამ დეკლარაციაზე მოწერილი, ანუ ითანხმება დეკლარაციაში დეკლარაციაში აღწერილ მონაცემებს, პროგრამის მიხედვით პროგრამულად სამწუხაროდ დაითვალა ასე, რომ საარსებო შემწეობის თანხა არ ითვალისწინებს მისი ქულა. გასაგებია. ასევე არის 73 წლის ქალბატონი ზინე დეკანოსიძე, რომელიც ხარაგაულიდან დაგვიკავშირდა ჩვენ ერთ-ერთი გადაცემისას და როგორც მან გვიცხრა, ცხოვრობს ავარიულ სახლში, რომელიც რამდენიმე წლის წინ დაიმეწყრა. გვიცხრა, რომ რამდენჯერმე მიმართა შესაბამის უწყებას, მაგრამ უშედეგოდ დახმარება არ მიუღია. ისიც, როგორც ირკვევა, არის მარტოხელა და ვერ იღებს სოციალურ დახმარებას. ქალბატონ ზინე დეკანოსიძეზე რა შეგიძლიათ გვიცხრათ? ეს დღეს რაც ასე თქვა ის кейსები რაც თქვენ წარმოადგენთ დღეს ფაქტიურად ერთმანეთის მსგავსი ახში შემთხვევაში ერთხელ მათგანი პენსიონერია და ყოველთვის დაახლოებით ერთნაირი სურათი გვაქვს. ოღონდ ახლა ბატონი ანდროსგან განსხვავებით მაგალითად ქალბატონი ზინე სამწუხაროდ არასოდეს არ იყოს არსებო შემწეობის მიმღები. ანუ ის რამდენჯერმე არის გადამოწმებული სააგენტოს მიერ ძველი მაჩვენებლის ძველი მეთოდოლოგიითაც, ახალი მეთოდოლოგიითაც და სამწუხაროდ ყოველთვის იღებდა მაგალ ქულოს და საარსებო შემწეობა არასოდეს არ ქონია. მის შემთხვევაში კი მითითებულია რომ ის მარტოხელა პენსიონერი, თუმცა რაიმე ჯანმრთელობის პრობლემა მას არ უფიქსირდება დეკლარაციაში. მასაც ასევე ყავს ორი სრულწლოვანი შვილი, გარკვეული მიწის ნაკვეთობის და ასე შემდეგ და ყველაფერი ეს ერთ-ერთ ჯამში მე რომ სამწუხაროდ გვაძლევს ისეთ სურათს რომ საარსებო შემწეობა და მას ამ ქულის მიხედვით სამწუხაროდ არ უწევს. თქვათ მას მიაჩნია რომ დეკლარაციაში მოცემული რომელიმე მონაცემი არ არის სწორი, ან თქვათ რაიმე შეიცვალა, ანუ მე გავრცელა დამყოფოს, მაგრამ თუ თქვათ თქვის რომ რაიმე პრობლემა აქვს მას ჯანმრთელობის ისეთი რომელიც ასევე გათვალისწინებულია სპეციალური ჩამონათვალით, როცა დეკლარაცია ისება არის გარკვეული დაავადებები, რომელსაც გაითვალისწინებს ასე თქვათ პროგრამა და იმის ამ დაავადების შემთხვევაში შესაძლებელია რომ ის ისეთ გახდეს ხელახალი გადამოწმების საფუძველი, თუ რაღაც ასეთი პრობლემა აქვს ქალბატონს შეიძლება რომ მომართოს და თქვენ ხელახლა მოხდეს გადამოწმება, ან თუ რაღაცა შეიცვლება, ან ოჯახის წევრი დაემატება, ან რაღაც ასეთი მოხდება.
იმის გარდა რომ დაზეც თქვენ ახლა გაიცით პასუხი ვერ იღებ სოციალურ დახმარებას როგორც ირკვევა წლების წინ დაიმეწყრა მისი სახლი და რამდენიმე ჯერ მიმართვის მიუხედავად უშედეგოა დახმარება მას არ მიუღია რა შეიძლება მას ურჩიოთ ამხრივ რომ თქვა ამ მიმართულებით მისი მდგომარეობა გამოსწორდეს თქვენ კომპეტენციაში ნაკლება და თუ შეიძლება ურჩიოთ ეს მაინც ასეთ ადგილობრივი მთავრობის კომპეტენცია ხოლმე თქვა მოგხსენებთ სამინისტროს და სოციალური მოქმედების აგენტოს რაიმე ამ მიმართულებით რაიმე პროგრამა სამწუხაროდ არ აქვს და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ მისი რაიონის მთავრობა რაღაც საშუალებას ალბათ გამოძებნის იმის თუ ამ ქალბატონის პრობლემა არის ის რომ სახლი არის ასე თქვა სწორედ გავდეს იქის ზონაში ცხოვრობს ხო და იმეწყრება მოსდია თუ არის შესაძლებელი რომ შეკეთდეს მისი სახლი მე ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ გულისხმიერების იმედი მაქვს ადგილობრივი მთავრობის და დაწონებულია თუ კი რაღაცა შესაძლებლობა ექნება აუცილებლად მოახერხებენ რომ რაღაც ან გაურემონტონ ან რაღაც ან ალტერნატიული ფართი შეცავაზონ ან რაღაც ასეთი გამოსავალი მოძებნოს ადგილობრივი მთავრობა საწუხაროდ ესე ცენტრალიზებულად ჩვენ რაღაცა დახმარება ამ ტიპის პრობლემის რო სამწუხაროდ ჩვენ არ შეგვიძლია ანუ ქალბატონ ზინას რომ მოსხარაგავლიდან დაგვირეკა ალბათ უმჯობესი იქნება კიდევ ერთხელ ქალბატონმა მიმართოს ადგილობრივ მთავრობას და მათი გულისხმიერების იმედი მიქონიოთ. კი ბატონო, თუ მას ბიზნეს პრობლემა აქვს, ალბათ უმჯობესი იქნება რომ ადგილობრივ მთავრობას მიეწერინოს ასე თქვა ხმა თავისი პრობლემის შესახებ. გასაგებია. მორიგი მსმენელის კითხვისთვის პასუხის გასაცემად მოეზადოთ მზია ლომიაშვილის კითხვა არის ასეთი 77 წლის ქალბატონია თბილისიდან როგორც ირკვევა პირველი ჯგუფის ინვალიდია და ვერ იღებს უსინათლოების დახმარებას რომელიც თვეში 4 თვეში ერთხელ გაიცემა 300 ლარის ოდენობით გვითხრა რომ მიმართა შესაბამის უწყებებს მაგრამ არავინ დახმარებია იქით რა არის თუ კი ქალბატონი 77 წლის არის ის უკვე ასაკობრივ პენსიას მიიღებს ასე ჩვენ ასე კი პენსიას ეძახით მანამდე რა კი პირველი ჯგუფი ქონდა ანუ უკვე თავ გამოხატული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე იყო მანამდე მას ჯანდაცვის სამინისტროსთან ექნებოდა დანიშნული სწორედ ჯგუფის პენსიას ასე ეძახით ასე თქვა ის ხალხურად რომ ვთქვა მანამდე ექნებოდა პენსია თავისი ასე თქვა მდგომარეობის გამო მაგრამ რა კი უკვე საპენსიოს ის არის ის ჩვეულებრივად იქნება პენსიის მიღები მაგრამ რასაც ახსენებს ქალბატონი უსინათლობის დახმარებას ჯანდაცვის სამინისტრო უშუალოდ უსინათლობის მიმართულებით რაიმე თავდა პროგრამა ჩვენ არ გაგვაჩნია მე ვფიქრობ რომ შესაძლოა აქ საუბარი იყოს მერიას შესაძლებელია ალბათ ქონდეს რაიმე პროგრამა თბილისში მცხოვრები უსინათლობიებისათვის და მე ვფიქრობ რომ ალბათ ის უფრო მერიის რომელიღაც პროგრამაზე საუბრობს და არა ჯანდაცვის სამინისტროს პროგრამაზე გასაგებია და კიდევ ერთი ბოლო ჩვენი მსმენელი რომელსაც ასე ვთქვათ ქონდა გასარკვევი მდგომარეობა რომელიც დაკავშირებულია თქვენ უწყებასთან ქალბატონი მარინა კახიძე მსმენელი ჩვენი თბილისიდან 38 წლისაა გვეკითხება რომ საყოველთაო დაზღვა არ არის მორგებული შეშმოპირთა საჭიროებებს მათ სისტემატურად ესაჭიროება ძვირადღირებული კვლევები და მედიკამენტები იგეგმება თუ არა ამ მიმართულებით მუშაობა ну შეზღუდული შესაძლებლობის პირებთან დაკავშირებით თქვენ ისიც რომ საყოველთაო დაზღვა მათ ესეთი ყველაზე საუკეთესო პაკეტი აქვს საყოველთაო დაზღვების ანუ გადაუდებელ შემთხვევებს გადაუდებელ მომსახურებებს შეშმოპირებისათვის საყოველთაო 100% დანაზღაურებს რაც შეიძლება გეგმიურ მომსახურებებს ყველა პირი როგორც ისეთი თავისი რაიონის პოლიკლინიკაში ან მის მიერ არჩეულ ასე თქვა პოლიკლინიკაში სადაც პირს რომ იყოს რეგისტრირებული და მიმაგრებული ასე თქვა იმ პოლიკლინიკაში შეუძლია რომ მიიღოს ასე თქვა სხვადასხვა სახის მომსახურება თუ კი პირებს ესეჭიროებათ მაღალ ტექნოლოგიური კვლევები შესაძლოა ქალბატონი ალბათ ამას გულისხმოს მაღალ ტექნოლოგიური კვლევები შესაძლოა თქვა რაიონის პოლიკლინიკაში ან სადაც ის მიმაგრებული შეიძლება იქ არ იყოს ხო ეს ცოტა პრობლემას ქმნის იმიტომ რომ საყოველთაო დაზღვევა ჯერჯერობით არანაზღაურებს მაღალ ტექნოლოგიურ კვლევებს თუმცა არსებობს თქო რეფერალის პროგრამა ჯანდაცვის სამინისტროში და როცა საყოველთაო ასე თქო უძლურია და მისი პროგრამით არ არის გათვალისწინებული გარკვეული მომსახურებები შესაძლოა რომ რეფერალური პროგრამით მოხერხდეს დაფინანსება მაგრამ ზოგადად აი ამ ასე თქო ამ სერვისის გაზრდაც დამატებაზე ჯერჯერობით კონსულტაციები მიმდინარეობს ხოლმე რაიმე ისეთი გადაწყვეტილება ჯერჯერობით ამ მიმართულებით არასდროს თუმცა კონსულტაციები გრძელდება იმიტომ რომ ნუ იცით რომ ძალიან ბევრი რეკომენდაცია და ძალიან ბევრი მოსაზრება ამ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამასთან დაკავშირებით და აი ნახოთ თუ გვექნება რაიმე შეხედა რაიმე გადაწყვეტილება ამასთან დაკავშირებით შემოვლებით გაცნობოთ ბუნებრივია გასაგებია
დიდი მადლობა პრინციპში ამოვწურეთ იმ ადამიანთა ნუსხა, რომლებსაც თქვენს სამსახურთან მიმართებაში გონდათ კითხვები და აინტერესებდათ ინფორმაცია. დიდი მადლობა, გალბატონ დადა, ნახვამდის. მადლობა, რომ ინტერესდებით მოქალაქეების პრობლემებით და მოგვაქვს ჩვენამდე. დიდი მადლობა, რომ ასე ადეკვატურად ახერხებთ პასუხების გაცემას და ამაში აქტიურად ხართ ჩართული. მადლობა სოციალური სამსახურების სააგენტოს წარმომადგენელი ტატა გამყრელიძე გვესაუბრებოდა პირდაპირ ეთერში და ჩვენ მასთან ერთად გავიარეთ და გავარკვიეთ იმ 6 ადამიანის ჩვენი რადიომსმენლის სოციალური პრობლემა, რომელიც უშუალოდ სოციალური მომსახურების სააგენტოს სამსახურთან იყო დაკავშირებული. აქვე კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ როგორც ისაუბრა ტატამ, ჩვენ ამ 6 ადამიანიდან უმრავლესობას ჰქონდა ის პრობლემა, რომ მათი მონაცემები არ იყო დამაკმაყოფილებელი იმ შემწეობის თანხების მისაღებად, რაზეც მათ აქვთ სურვილი თუ მოთხოვნა. და როგორც გალბატონმა ტატამ აღნიშნა, თუ კი ამ ადამიანების, ამ ბენეფიციარების მდგომარეობა შეიცვალა ან დეკლარაციაში ფიქრობენ, რომ რაიმე მონაცემი არის შესასწორებელი, მათ აუცილებლად უნდა მიმართონ სოციალური მომსახურების სააგენტოს რაიონულ სამსახურებს და კიდევ ერთი ქალბატონ ზინას, რომელიც ხარაგაულიდან დაგვკავშირდა. ასევე ვურჩევდით, რომ რადგან გვითხრა, რომ მისი სახლი დამეწყდა და რამდენიმე შესაბამისი უწყებისთვის მიმართვის მიუხედავად არავისგან დახმარება არ მიუღია, ალბათ აჯობებს კიდევ ერთხელ მიმართოს ადგილობრივ მთავრობას და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ხარაგაულის ადგილობრივი მთავრობა ქალბატონ ზინა ნეკანოსიძის ამ მდგომარეობით დაინტერესდება და მას საჭირო და შესაბამის დახმარებასაც გაუწევს. ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილი დასასრულს მიმოახლოვდა. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ დღეს არის ის იშვიათი დღე, როდესაც მსმენელები ეთერში არ გადიან. ანუ ჩვენ დღეს თქვენს მიერ ადრინდელ გადაცემებში თვის განმავლობაში დასმულ კითხვებზე მოვაგროვეთ პასუხები და ამ პასუხებს დღეს გთავაზობთ პირდაპირ ეთერში. გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენ შემოგთავაზებთ ასეთივე პასუხებს. ამჯერად ჩვენ გავესაუბრებით განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროს ქალბატონ ნატა ასათიანთან ერთად. ვეცდებით საჭირო პასუხები გავცეთ იმ ადამიანებს, რომლებსაც აინტერესებთ კონკრეტ საკითხები დაკავშირებული განათლების სფეროსთან. რამდენიმე წუთიანი საინფორმაციო გამოშვების შემდეგ ჩვენ კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ. გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით 2921188 2921199. უსმენთ ერთმანეთს. ჟურნალისტი ზაზა ჭითანავა გახლავართ და დღე ეთერშია გადაცემა უსმენთ ერთმანეთს. დღევანდელი გადაცემა განსხვავებულ ფორმატშია. კიდევ ერთხელ გაგიმეორებთ, რომ დღეს იშვიათი შემთხვევა, როცა მსმენელებს არ აქვს საშუალება გავიდნენ პირდაპირ ეთერში. პირიქით, ჩვენ მთელი თვის განმავლობაში თქვენ მიერ დასმულ კითხვებს მოუყარეთ თავი და მათთვის პასუხების გაცემას ვცდილობთ. ამაში გვეხმარებიან შესაბამისი უწყების წარმომადგენლები, ჩვენ მედიატორები ვართ და ვცდილობთ ყველა კონკრეტულ საკითხზე მივიღოთ კონკრეტული პასუხები. ამიტომ თითოეული მსმენელის პრობლემა შესაბამის უწყებას გავაცანი და დახმარება ვთხოვეთ. ბევრ შეკითხვას უკვე გაეცა პასუხი, ბევრიც ახლაც დამუშავების პროცესშია. ჩვენ გადაცემის პირველ ნაწილში სოციალური მომსახურების სააგენტოს წარმომადგენელს და გამყრელიძეს გავესაუბრებთ და მისგან მივიღეთ ჩვენი 6 რადიომსმენელის კითხვაზე პასუხები. რამდენიმე ზარი იყო ამ 6 ადამიანიდან რადიოში, რომლებიც უკმაყოფილონი არიან იმ ქულებით, რაც მათ მიიღეს და მათ კიდევ ერთხელ ვეტყვი იმას, რაც აღნიშნა გალბატონმა ტატამ, სოციალური მომსახურების სააგენტოს წარმომადგენელმა, რომ თუ კი ფიქრობენ, რომ რაიმე მონაცემი არასწორადაა შევსებული დეკლარაციაში ან შეიცვალა რაიმე კუთხით მათი მდგომარეობა, მათ აუცილებლად უნდა მიმართონ სოციალური მომსახურების სააგენტოს რაიონულ სამსახურს. ახლა კი გადავიდეთ დაპირებულ თემაზე საუბრის მომდევნო ეტაპზე. განათლების და მეცნიერების სამინისტროს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროს ნატა ასათიანს გავესაუბროთ და მისგან გავიგოთ პასუხები, რომლებიც ჩვენ რადიომსმენელებს აინტერესებს. ნატა უკვე პირდაპირ ხაზია. საღამომშვიდობისა, ნატა. საღამომშვიდობისა. დიდი მადლობა, რომ ახერხებთ და გვესაუბრებით პირდაპირ ეთერში და ჩვენ შეგვიძლია გავცეთ პასუხები ჩვენ მსმენელებს. ძალიან გვიხარია, რომ გვაქვს ეს შესაძლებლობა. მაშინ ყველაზე, ასე ვთქვათ, უმცროსი ასაკის მქონე ამ მსმენელებიდან არის 16 წლის და მისი
მდგომარეობის გარკვევას ვეცადოთ. ირაკლი გორიდან დაგვიკავშირდა იგი 16 წლისა. არასრული საშუალო ატესტატი აქვს, როგორ ირკვევა და აინტერესებს როგორ და სად შეუძლია მიიღოს პროფესიული განათლება და აინტერესებს ასევე ფასი რა ღირს. Profesorul განათლება 2013 წლიდან სრულად აფინანსებს სახელმწიფო, მინიმალური კომპეტენციის ზღვარი უნდა გადალახოს სტუდენტმა და ჩაირიცხება პროფესიულ საგამანათლებლო დაწესებულებაში, კოლეჯში და სრულ დაფინანსებას მიიღებს სახელმწიფოსგან. ამისათვის საჭიროა მხოლოდ 9 კლასის დამთავრება და 9 კლასის დამამთავრებელი ატესტატის ქონა. რა შეეხება პროგრამებს, ძალიან მრავალფეროვანია პროგრამების ჩამონათვალი და სრულყოფილი ინფორმაცია შეუძლია ჩვენს ვებგვერდზეც ნახოს. უფრო კონკრეტულად კი პროფესიული განათლების ვებგვერდი არის vet.g, სადაც მიიღებს სრულყოფილ ინფორმაციას და ახერხებს ვიტყვი, რომ სწორედ მარტის ბოლოს უკვე იწყება რეგისტრაცია პროფესიულ პროგრამებზე მსურველთათვის და სწორედ დაახლოებით ერთი თვე აქვს ჯერ კიდევ ჩვენს უმცროს მოქალაქეს, რომ გაეცნოს ინფორმაციას და გააკეთოს არჩევანი. რა შეეხება ღირებულებას, მას აინტერესებს რა ღირს? სრულად უფასოა, სრულად ფინანსდება სახელმწიფოს მიერ. მას არაფრის გადახდა არ მოუწევს. უფასო არის აბსოლუტურად ყველა მიმართულება. ყველა მიმართულება, ყველა სახელმწიფო პროფესიულ კოლეჯში არის უფასო. და თუ შეგვიძლია გვისხრათ ამჯერად დატვირთვა აქტივობა, რეგისტრაციის პროცედურა რამდენად ისეთია დატვირთული? რეგისტრაციას რაც შეეხება და ტესტირებას, ძალიან მარტივი ტესტირება, ხშირად აშინებთ ჩვენს მოქალაქეებს და თავს იკავებთ ხოლმე რეგისტრაციის. შეგვიძლია რეგისტრაცია გაიაროს, პრეტესტსაც წერენ უკვე რეგისტრირებული მსურველები და ამ პრეტესტში მოსინჯავს ასე ვთქვათ თავის შესაძლებლობებს და მართლაც დარწმუნდებიან, რომ ტესტირება არ არის რთული და კიდევ ერთხელ რომ ჩაირიცხებიან, სახელმწიფო სრულად დაუფინანსებს მათ სწავლას, ისევე როგორც პრაქტიკას, იმიტომ რომ პრაქტიკის ნაწილი საკმაოდ ვთქვათ დატვირთულია და დიდია. ნატა, კიდევ ერთხელ უფრო დეტალურად გავიაროთ ეს თემა. მას შემდეგ რაც გაივლიან ონლაინ რეგისტრაციას და აირჩიეთ კონკრეტულ ონლაინ რეგისტრაცია არ არის, უნდა მიბრძანდნენ ან კოლეჯში, ან უბრალოდ ინტერნეტში მონახავენ მონაცემებს, ხო? კი, vet.g, ისევე როგორც mes.g, ჩვენი ვებგვერდი, ეს არის ინფორმაციისთვის, რომ ნახონ იგივე რეგიონში ხელმისაწვდომობად გაიზარდა საკმაოდ პროფესიულ პროგრამებზე და პროფესიულ დაწესებულებებზე და შეუძლიათ ნახონ ეს ჩამონათვალი და შეუძლია შეარჩიონ მათთვის საინტერესო პროგრამა. ანუ ინტერნეტში მათ შეუძლიათ რომ მიიღოთ ინფორმაცია და ჩამოყალიბდნენ რომელი მიმართულება სურთ საბოლოო დაიღონ და ამის შემდეგ მიდიან ფსიქოლოგიური განათლების ცენტრში, ხო? აჰა, კი ბატონო. სადაც რეგისტრაციის შემდეგ რა პროცედურებს გადიან? რეგისტრაციის შემდგომ არის ტესტირება. ტესტირება. და უშუალოდ კონკრეტული პროფესიის არჩევის შემდეგ იქ, როდესაც სწავლას იწყებენ, იქ კიდევ არის დამატებითი წინასწარი ტესტირება, რომ ამ მიმართულებით? არა, აღარაფერი აღარ არის, შემდგომ უკვე შეუდგებიან სწავლას. გასაგებია. და ის პირველადი ტესტირება ეს პროფესიული თემატიკის ფარგლებშია თუ ზოგადი? არა, ეს არის ზოგადი უნარების ტესტი. ზოგადი უნარების. და აუცილებელია რომ მხოლოდ ეს ზოგადი უნარების ტესტები გადალახონ, ხო? კი ბატონო. ისიც მინიმალური კომპეტენციის ზღვარი, რასაც ვეძახით. ანუ მინიმალური ქულა მაინც დააგროვო. გასაგებია. გადავინაცვლოთ მომდენო სმენელის კითხვისკენ. რუსუდანი ქალბატონი თბილისიდან გვირეკავდა, აინტერესებს როდის გამოცხადდება პირველ კურსეთ მობილობა, რამდენად შესაძლებელი იქნება როგორც უმაღლესი სასწავლებლის ისე ფაკულტეტის შესვლა და ამ შემთხვევაში მისი კითხვა არის ასეთი: კარგავს თუ არა სტუდენტი წელს? კი ბატონო, მობილობა სწორედ ეს არის, რომ ერთი უმაღლესი საგამართლებლო დაწესებულებიდან სხვა დაწესებულებაში სტუდენტის გადასვლის პროცესს ქვია მობილობა. აქ ნაგავდინარე რუსუდანს, რადგან აინტერესებს, რომ შესაძლებელია თუ არა უმაღლესი სასწავლებლის და ისევე როგორც ფაკულტეტის შეცვლა, დიახ, ეს შესაძლებელია და სტუდენტი წელს არ კარგავს. სტუდენტთა მობილობის პროცესის ადმინისტრირებას განათლების ხარისხის განვითარების ეროვნული ცენტრი ახორციელებს წელიწადში ორჯერ, ეს არის შემოდგომის და საგაზაფხულო სემესტრებში, სემესტრის დასრულების შემდგომ მობილობა.
მოდელობა გარკვეულ დეტალებს მოიცავს და ამ პროცესთან დაკავშირებული ინფორმაცია შეუძლია მიიღოს უფრო დეტალურად მისი კონკრეტული ფაკულტეტიდან და საგანმანათლებლო დაწესებულებიდან გამომდინარე ჩვენი ცხელი ხაზის მეშვეობით. ეს არის 2-200-220, სადაც უკვე დეტალურად შეუძლია მიიღოს ინფორმაცია, ან მიწეროს შეუძლია ასევე ჩვენი ხარისხის განვითარების ეროვნულ ცენტრს ელექტრონული წერილი და ძალიან მოკლე ვადაში გასცემენ პასუხს. იმეილი არის mobility@zagluka.eke.ge. გასაგებია. მადლობა. მორიგი მსმენელი იყო გიორგი, რომელმაც ქუთაისიდან დაგვირეკა და აინტერესებს შემდეგი რამ. როგორც ცნობილი ხდება, იგი უკვე 5 წელია უნივერსიტეტში არსწავლობს, აღებული აქვს აკადემიური შეუძლებლობა და აინტერესებს კიდევ რამდენი წლის განმავლობაში შეუძლია სწავლის, ასე ვთქვათ, გადავადება ასე. სამწუხაროდ გიორგი მუნდა იჩქაროს, რადგან სტუდენტის სტატუსის შეჩერება შესაძლებელია მხოლოდ 5 წლის ვადით. ამბადის გასვლის შემდეგ უწყდება სტუდენტ სტატუსი და მისი აღდგენა შესაძლებელია მხოლოდ ერთიანი ეროვნული გამოცდების ჩაბარების გზით. დამატებით ინფორმაცია ასევე სტატუსის შეჩერება აღდგენის თაობაზე უნდა ჩვენი განათლების ხარისხის განვითარების ეროვნულ ცენტრს გამოართვას და იგივე ტელეფონის ნომერი აქაც ძალაშია 2-200-220 შეუძლია გამოიყენოს და დარეკონ და მიიღონ დამატებით კითხვებზე პასუხი. ანუ გიორგი მსასწრებელ უნდა დარეკოს ამ ნომრებზე და რაღაცა უნდა იმოქმედოს. კი ბატონო. კიდევ აკადემიური შეგულება, ესე იგი ამჯერად არ გამოვა. მორიგი მსმენელი ქალბატონი დალი იყო ზუგდიდიდან და აინტერესებდა იგი როგორც ირკვევა საჯარო სკოლის სერტიფიცირებული პედაგოგია და აინტერესებს როდიდან გეგმავს სამინისტრო პედაგოგების ხელფასების მატებას და რა თანხით. სიამონებით გეტყვით. როგორც ცნობილია 2013 წელს მასშტაბებლის საბაზო ხელფასი გაიზარდა 50 ლარით. მომდევნო ზრდა ეტაპობრივი კი დამოკიდებულია მასწავლებელთა პროფესიული განვითარების სქემა, ძალიან სისტემა დაინერგა, სადაც ალბათ ჩართულიც არის ქალბატონი დალი, რადგან სერტიფიცირებულია. ამ სქემის ფარგლებში კიდევ იზრდება ხელფასები იმის მიხედვით, თუ რომელ კატეგორიაში მოხვდება და რომელი კატეგორიიდან რომელში გადავა პედაგოგი. ზოგადად 2015-16 წლებში საბაზო ხელფასი კიდევ ორ ეტაპად იზრდება. 2015 წლის სექტემბერში უკვე მოიმატა, მომდევნო ზრდა კი სწორედ აპრილშია დაგეგმილი. ეს საბაზო ხელფასს რაც შეეხება, შესაბამისად მასშტაბური საბაზო ხელფასი დანამატების გარეშე 2016 წლისთვის ჯამში შეგვიძლია ვთქვათ, რომ 70%-ით იქნება გაზრდილი. ანუ ასე თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ 2016 წლისთვის პედაგოგთა ხელფასები 70%-ით გაიზრდება? დიახ. ძალიან კარგი. მას რაჯობია, პედაგოგები ჩვენი საზოგადოების უმნიშვნელოვანი სეგმენტია და კიდევ ერთხელ დიდ მადლობას მოგახსენებთ იმისთვის, რომ შევძელით პირდაპირ ეთერში გაგვეცა ჩვენი მსმენელების ამ კითხვებისთვის მსგავსი ამომწურავი პასუხები. დიდი მადლობა წერიქით თქვენ. მადლობა ნატა სათიანი, განათლების და მეცნიერების სამინისტროს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახური გვესაუბრებოდა პირდაპირ ეთერში. კიდევ ერთხელ გავივლით თქვათ იმ ადამიანების კითხვებს, რომლებმა ჩვენ დაგვირეკეს და რომლებსაც გასა პასუხი. ნატას დავეს ესხები და ვიტყვი, რომ თუ ვინმეს არადამაკმაყოფილებელი აქვს, ასე ვთქვათ, პასუხი, არადამაკმაყოფილებელი მიიღო ნატასგან, შეუძლია დარეკონ ტელეფონის ნომრებზე 2-200-220 და ამ ნომრებზე მიიღებენ უფრო მეტ ამომწურავ პასუხს. გიორგის სმენელს ქუთაისიდან, როგორც უკვე ნატამ აღნიშნა, აუცილებელია, რომ მან დააჩქაროს პროცესი და სასწრაფოდ გაარკვიოს თავისი აკადემიური შეუძლებლობის ამბავი. და კიდევ ერთი საინტერესო ის არის ფაქტი, რომ 16 წლის ირაკლის კითხვის პასუხის გაცემისას გაირკვა, რომ კიდევ ერთი თვე გაქვთ მსურველებს იმისთვის, რომ პროფესიული განათლების ცენტრებში მიხვიდეთ და რეგისტრირდეთ. ინტერნეტით შეგიძლიათ შეარჩიოთ სასურველი პროფესია და შემდეგ უკვე გაივლით ერთადერთ ტესტს, უნარების ტესტს, როგორც ირკვევა, და აქაც საკმარისი იქნება მინიმალური კომპენდენციის ზღვარი გადალახოთ და შემდეგ უკვე უფასოდ, რაც ყველაზე მთავარია, მიიღებთ პროფესიას და მიიღებთ პროფესიულ განათლებას.
ეს იყო მეორე ბლოკი, სადაც ჩვენ განათლების სამეცნიერების სამინისტროს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი გვესაუბრობდა და გადაცემის პირველ ნაწილში კი ჩვენი მსმენელების კითხვებს პასუხები გასცა სოციალური მომსახურების სააგენტოს წარმომადგენელმა და კიდევ ერთხელ დავესესხები მას და გავიმეორებ, რომ მსმენელები, რომლებსაც გავეცით პირდაპირ ეთერში პასუხი, თუ არიან უკმაყოფილონი ამ პასუხებით, ან გონიათ, რომ კიდე სხვა შესწორებებია შესატანი და თუ ისინი უკმაყოფილონი არიან ისევ იმკულებით, რაც გააჩნიათ, მათ ორი შემთხვევის გათვალისწინებით, თუ მათ რაიმე შეიცვალა მათ მდგომარეობაში, ან თუ გონიათ, რომ რაიმე მონაცემი არის არასწორად და არის ჩასასწორებელი დეკლარაციაში, აი ამ ორი მიზეზის შემთხვევაში მათ აუცილებლად უნდა მიმართონ სოციალური მომსახურების სააგენტოს რაიონულ სამსახურებს და გამოსწორდეს ეს მდგომარეობა. Moglet, kidev ertkhol getqit rom dges iqo isi shviati shemtkhova, rodesas smenelebs verosaurobodi pirdapir etershi da imedi guak rom asiatu isi amumtsuravi pasukhebi gaagvetsit tkuen im kitkhvebze, romlebis faktobrivad ertitvis ganmobashi dagrobda chventan. Kidev ertkhol aghnishnot aseve imasats rom ჩვენ მაქსიმალურად ვეცდებით არც ერთი თქვენი კითხვა პასუხი გაუცემელი არ დარჩეს, თუმცა არის საკითხები, რომელში გასარგებლადაც მეტი დროა საჭირო და ამ მხრივ ბევრი კითხვაც ახლაც დამუშავების პროცესშია. Მოკლედ, კიდევ ერთხელ გეტყვით მადლობას იმისთვის, რომ გვისმენდით ამჯერად და ხვალ კი ტრადიციულად მხვალიდან ისევ ველოდებით თქვენ ზარებს და ისევ ინტერაქტიულ რეჟიმში უნდა გავგაგრძელოთ გადაცემა უსმენთ ერთმანეთს. დიდი მადლობა, ნახვამდის. Გავიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ზაზა ჭითანავასთან ერთად. ვუსმენთ ერთმანეთს.